ხახთა თვიდ გამორკვეულება და ტერიტორიული მთლიანობის პრინციპების ტრანსფორმაცია თანამედროვე საერთაშორისო სამართალში. სოფლეომებმა და მეოც საუკუნეში მიმდინარე მოვლენებმა დიდი გავლენა იქონია საერთაშორისო სამართლის ჩამოყალიბებაზე. ამ პერიოდში დაარსდა გაერო 1945 წელს. განისაზღვრა ძირითადი პრინციპები მათი natieli 1963 წელს. შუიდი პრინციპი და ნაწილი 75 წელს სამი პრინციპი მიიღეს. სწორედ უკანასკნელთა რიცხვს განეკუთნება ტერიტორიული მთლიანობის პრინციპი. თვიდო გამორკვეულობა კი 1970 წლის დეკლარაციის პირმშოა. გაეროს დაფუძნება და მისი მიზნების განსაზღვრა დიცილადი ყონა კარნახევი განმლელიო მის საშინელი შეტაკები. საუბარია მეორე მსოფლიო ომზე. რომiltაც დაანახეს მსოფლიოს დაუცველობა პატარა სახელმწიფოებისაც ლეომოსილი აგრესორის ძინააღმდეგ და უბიძგეს შეექმნა უფრო კომპლექსური მექანიზმები თავდაცვისათვის დღეს გაერთიანებული ერების ორგანიზაციის გარდა სახელმწიფოთა სუვერენული თავისუფლებისად arrojoze გას არაერთი უნივერსალური რეგიონალური ზოგადით უ სპეციალიზირებული საერთაშორისო ორგანიზაცია მიუხედავად ამგვარი წინ გადადგმული ნაბიჯებისა, ყვლავ გამოწვევად რჩება ისეთი პრინციპების ურთიერთმიმართება, როგორცაა თვითგამორკვევის უფლება და ტერიტორიული მთლიანობა. უკანასკნელი განამტკიცებს საერთაშორისო სამართალში საყოველთაოდ აღიარებულ შეხედულებას, რომ ქვეყნის ტერიტორიის ხელყოფა დაუშვებელია. ნებისმიერი აქტი, რომელიც ლახავს საზღვრებს ეწინააღმდეგება დამოკიდებულ მართლწესრიგს და მას შესაძმიანჭებს დაzaravlebuls uflebas gamoiqenos miskhal tarsebuli sashvalebebi amgvari khmedebis akhsakwetat aranaqleb mishnelovania khalktatanasoruflebianobisa da tidgamorqovis princippi igi moiazleps politikuris statusis damouqidetblad gansazgruis shesadzleblobas სხვა სახელმწიფოსთან შეერთების მისგან გამოყოფისა თუ ნებისმიერი სხვა სახალებით შეიძლება ითქვას, რომ ზემოთ ხსენებული ერთმანეთ ცეწინააღმდეგებიან. სამართლის პრინციპების კოლიზიისა კი თითოეული ინარჩუნებს სავალდებულოობას. unda მოხდეს მხოლოდ მათი აზონ და ზონა და ერთ-ერთი მათის შეダーებითი უპირატესობის მინიჭება. ის მისი კითხვა, რომელი პრინციპია უპირატესი თანამედროვე საერთაშორისო სამართლისთვის. როგორია მათი განთავრების საერთო ტენდენცია და რაზე მეტყველებს სახელმწიფოთა პრაქტიკა. ტერიტორიული მთლიანობასა და ხალხთა თვითგამორკვევის პრინციპები თანამედროვე საერთაშორისო სამართალში. უპირველეს ყოვლისა საჭიროა მოკლედ მიმოვიხილოთ თითოეული პრინिपის განთავრება. ტერიტორიული მთლიანობის პრინციპი გამოიყო ევროპაში უშიშროებისა და თანამშრომლობის ჰელსინკის თათბირზე 1975 წელს. იგი განამტკიცებს საერთაშორისო სამართალში საყოველთაოდ აღიარებულ شهედულებას რომ ქვეყნის ტერიტორიის ხელყოფა დაუშვებელია. ასახულია გაეროს წესდებაშიც, რომლის თანახმად, ქვეყნებმა თავი უნდა შეიკავონ ძალისა და მუქარის გამოყენებისაგან ნებისმიერი სახელმწიფოს ტერიტორიული ხელშეუხებლობის წინ აღმოდეგ. მართლაც საყოველთაოდა ცნობილი რომ ადგილობრივი ხელისუფალი გავლენება უძენაეს გამყარგველად ტერიტორიისა შესაბამისად იურისდიქციის შემზღუდველი აქტი მართლსაწნაღამდეგო ამ ზogadი წესიდან გამონაკლისი დაშვებულია თუ საზღურების შეკვეცა ხდება თვითგამურკვლის უფლების რეალიზაციის საფუძველზე ზემოაღნიშნული ხាត់ყობს ამ პრინციპის მშნეობას და აუცლებელს ხდის მისგან მარტებას იგი მოიეაძれる ხალხის უფლებას თავისუფლად განsasswrს თავისი პოლიტიკური სტატუსი და მიაღწიოს ეკონომიკურ, კულტურულ, სოციალურ დამოუკიდებლობას. იურიდიულ დოკუმენტებში თვითგამორყევის უფლების პირველი განმარტება გაეროს პრაქტიკაში გვხვდება. გამყარებულია წესდებაშიც და avaldebulebs წევრ სახელმწიფოს პატივისცემას. თვითგამორყევის პრინციპის კალნიერი კანონიერება დაადdatastურა მართლმსაჯულების საერთაშორისო სასამართლומած. მეティც, დასავლეთ ტიმორის საქმეზე განაცხადა რომ ეს უკანასკნელი თანამდებრივი საერთაშორისო სამართლის ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი პრინციპი ადატებს ეგრეთ წოდ omnis ხასიათს. აუნფლებისა ყოველთა ვაღიარება, ხას უსონს მისი განმარტება Арам холоц საერთაშორისო არამედ რეგიონალურ დონეზე არსებული დოკუმენტებითაც გვხვდება ადამიანისა და ხალხთა უფლებების აფრიკულ კარტიაში, რომელიც გვამცნობს, ყოლა ხალხს უნდა გქონდეს არსებობის უფლება, მათ უნდა გქონდეთ უდავო და შეულახავი უფლება თვითგამორკვევისა. ყოველივე ზემო აღნიშნული ძღატყობს როგორც ტერიტორიული მთლიანობის ისე თვითგამორკვევის უფლების მნიშვნელობას. თუმცა მათი არ სიურთიერცა პრინციპი روا, וויнайდან უკანასკნელმა შეიძლება თავდაპირველი შეлахვა განაპირობოს. ჯერაცარაა სრულად განსაზღული, ვინ შეიძლება იყოს ამ ფლების განხორციელებელი სუბიექტი. ეს კი გვიბიძგებს მოკლედ მიმოვიხილოთ არსებული სახელმწიფოთა პრაქტიკა თუ მეცნიერთა შეხედულებები. თვითგამორკვევის უფლების განხორციელების საერთაშორისო სამართლებრივი ასპექტები. თვითგამორწმუნების უნფლების მნიშვნელობა და თანამედროვე მსოფლიოში სწორედ ამ უფლებების განხორციელების შედეგად განვითარებული მოვლენები გვიბიძგებს დავადგინოთ ნუ ინგვლინება ამ პრინციპის ხორცშემსქმნელად ო, pero les scuole schonda agnishnos rom saukumenta zin tvit gamurqovisuflebi tsargeblobden kholo damatuim koloniashis zamudgenili khalkhebi romeltats khkonda tufleba gamqoqotdnen arsebul gaertianebas. Dges mgavsi problema agar arsebobs da zinaplanziya zamoqeuuli subyektis dadgenis problema. Saciroa qlav gaviqsenot generaluri ensembleis gantskhadeba rom tvit gamurqeo aris khalkta ufleba. Mashasada mesaciroa gairkues ras moitsav zemoqhsenebuli tsneba. თომას ფართოდ განმარტავთ, ყოლა ეს ეკნება თვითგამოკვევის უბლება. ხოლო თუ გავიაზრებთ სოციალურ პოლიტიკური კუთხით, არაერთი საერთაშორისო სამართლებრივი დათქმის გადახედვა მოგვიწევს. თანამედროვე საერთაშორისო სამართალი ვერც ცემს პასუხს ისეთ მნიშვნელოვან კითხვებს, როგორიცაა რას მოიაზრებს ხალხი აქ თუ არა ეთნიკური უმცირესობას თვითგამორკვევის უფლებებით სარგებლობის შესაძლებლობა. ეს უკანასკნელი განსაკუთრებით საინტერესოა თუ გავითვალისწინებთ, რომ საერთაშორისო ინსტიტუტები, რომლებიც შეეხება უმცირესობათა დაცვას, მოიაზრებს არამედ კოლექტიურ უფლებებს, არამედ მხოლოდ ინდივიდუალურს. გარკვეულწილად განსខოვავია ვითარება თუ უმცირესობა ამაოდროულად შეესაბამება ეთნიკურ ჯგუფებს. არსებული პრაქტიკა და საერთაშორისო სამართლებრივი ნორმები გვაძლევს უფლებას დავაშკნათ, რომ აღნიშნული თანხwebdriveris arsebobisas gatvaliscinebulia tvidgamurqvebis uflebits sargebloba da shedegat gamoqopats. Miu khedavad amisa sabolod ara aradgenli rodi sheizleba mieces am principis gamouqenebels CCSS sashveleba. Daudgenelia eri, romelits gadaqrets uflebits sargeblobas, romeli principit unda khamzvanelobdes tvidgamurqvevisato territoriuli mtsianobis. Euridiul literaturoshe arsobob shekhedulebebi orad iqoba. ერთი მხრივ, თუ გავიხსენებთ რატნერის აზრს იუგოსლავიისა და საბჭოთა კავშირის დაშლის შემდეგ თვითგამორკვეულობა მწამოიწია წინა პლანზე. მეორე მხრივ, როგორც კასესი ამტკიცებს, თანამედროვე დიპლომატიურ პრაქტიკაში გამოყოფას ან გარეშე თვითგამოხატვას არ მოეპოვება მყარი მართდაჭერა. ეს აზრი რეკლამს უკანასკნელ პერიოდში განutarებულ მოვლენებს. სახელმწიფოები არ არიან მზად დათმონ ტერიტორიული მფლიანობა თვითგამორკვევის პრინციპის ხორც შესასმელად. შეიძლება ითქვას, რომ ისინი ყოველთვის არ აღენებენ პირველ ადგილზე უმცირესობებს და უმრავლესობის კეთილდღეობას წירავენ მათ ინტერესს. ნიშნავს ეს, რომ მათიქმედებანი მორალურად გამართლებელია, რა თქმა უნდა არა. სახელმწიფოს, სადაც უზნა ყოფილია მოქალაქეთა შორის სული პოლიტიკური და ეკონომიკური და სხვა სახის თანასწორ უფლებიანობა, თვითგამორკვევის უფლების ლეგიტიმური მიზეზი არც არსებობს. თანამდებრივი საერთაშორისო სამართალი არ უჭერს მხარს დემოკრატიული სახელმწიფოსაგან სეცესიის ცდელობებს. დასკვნის სახით შეიძლება ითქვას, რომ თვითგამორყევის უფლების განსახორცებლად არსებული დათქმები არ არის გარევანია და სახე სიცვლის შემთხვევათა შესაბამისად. მიუხედავად საკითხის აქტუალობისა დღემდე არ არსებობს კონვენცია კარტია თუ ნებისმიერი სხვა სახის საერთაშორისო დოკუმენტი, რომელიც ჩამოაყალიბებდა ერთიან მიდგომას. თავიდან არიდებდა მსოფლიო შემდგომ გართულებებს. შეიძლება დავეთანხმოთ ვ გრამატიკას, რომელიც საუბrops opinio juris naklebobis shesakheb rats problemas khnis saketkhis gadatsqetis protseshi tvit gamorqovis uflibis ganhortsielebastan daqavshirebuli pretsedentebis mokle mimokhilo sakhemtsipota saetashovisro tanamegobroba qlavt gas siskhliani shida sakhemtsipovebri konfliktebis tsinashi ertet qolaze sashish gamotsovad rcheba erunul mtsirasobat amtsdeloba gamoeqon sakhemtsipovebs ჩნდება კითხვა მართლა ანიჭებს თანამდებობე საერთაშორისო სამართალის ეროვნული ინტერესობების გამოყოფის უფლებას? ამ კითხვაზე პასუხის აპონენელად საჭიროა მიმოიხილოთ პრობლემისადმი არსებული მიდგომა. ამ ხრევ თვალსაჩინო მაგალითია Kosovo-ს პრეცედენტი, რომელიც დამოუკიდებლობა 2008 წლის 17 თებერვალს გამოაცხადა. მაგრამ დღემდე სახელმწიფო და აზრი ორადიყოფა მის აღიარებასთან დაკავშირებით. მიუხედავად ამისა, მარცსაძილების საერთაშორისო სამართლოსა კონსულტაციო დასკვნაში საკითხის ვიწრო განმარტები ჩმოიფარგლება და განაცხადებს, რომ კოსოვოს მიერ თვითგამოკვევის უფლების გამოყენება თუ დამოუკიდებლობის გამოცხადება არ ეცინააღმდეგებოდა საერთაშორისო სამართლოს. დღესაც კოსოვო რჩება იმ 이슈يات გამონაკლისად, რომელ მათ შეიძლება ზოგი უაღრესიული პრინციპის გამოყენება და გარკვეულწილად მიაგზია მიზანს. იმავე ის ვერ ვიტყვით, სხვა მსგავს შემთხვევებში. შეიძლება გავიხსენოთ სომალის ერდილოეთიური ნაწილის გამოყოფა და დამოუკიდებლობის გამოცხადება. სეცესია დაგმო აფრიკის კავშირმა, ნიშანდობლივია რომ ის არ უღიარებია არც ერთ სახელმწიფოს ან საერთაშორისო ორგანიზაციის გამოაქვს ად შეიძლება მიუჩნდოთ გაერდიანებული სამფოსა და თვითგამოცხადებული რესპუბლიკის ურთიერობა. კანსტატობულ შემთხვევაში წარმოადგენს თიანი ყარაბაღის დამოუკიდებლობის გამოცხადებას ეს უკანასკნელი აზერბაიჯანის მერ საბჭოთა კავშირიდან გამოყოფის параллеლურად მოხდა სიტუაცია მალევე დაიჭავა დაიწყო შეტაკებები რომლებიც მალევე უმში გადაიზარდა საბოლოო ცეპარატისტებმა დაიიკავეს ტერიტორია სომხეთის დახმარებით 1994 წელს გაფორმებულმა ცეცხლის შეწყვეტის შეთანხმებამ datoa კიდევ ერთი გააყენнули კონფლიქტი კავკასიაში თუმცა ბოლო დროს განვითარებულმა მოვლენებმა შეცვალა რეგიონში არსებული მდგომარეობა აზერბაიჯანმა მიიღო ტერიტორიები ხოლო ლაჩინში რუსი სამშვიდობოები განლაგდა საუბრობთ რა თვითგამორკვეულობის უსაფრთხოების რეალიზაციაზე, არ შეიძლება დავივიწყოთ საქართველოს განთავარებული მოვლენები. აფხაზეთისა და ცხინვალის რეგიონის სამხრეთ ეგრეთწოდებული სამხრეთ ოსეთის მერდა მოკიდებლობის გამოცხადება სწორედ ამ პრინციპის საფარქვეშ მოხდა. ისმის კითხვა, შეიძლება მათიქმედავანი მიუჩნიო თვითგამორკვეულობის ლეგიტიმურ განმავლობას თუ საკმე გვაქვს აგრესიულ სეპარატიზმთან. შეიძლება თუ არა საერთაშორისო საზოგადოებამ utcnows ეს ერთეულები სუვერენულ სახელმწიფოებად კოსოვის გავსად. ზემოაღნიშნული კითხwebze პასუხის გასაცემად საჭიროა მიმოიხილოთ ის არგუმენტები, რომლებზეც ყურადღება სამახვილებდნენ separatistები. უპირველეს ყოვლისა უნდა აღინიშნოს, რომ თვითგამორკვევისა და შემდგომ სეცესიის უფლება შეიძლება მიენიჭოს არანებისმიერ ერთ, არამედ მხოლოდ ისეთს, რომელსაც ავიწროებს სახელმწიფოში მშხობები უმრავლესობა. აფხაზეთსა და ჩინვალის რეგიონში ცხოვრები არასდროს ყოფილან дискრიминаციის მსხვერპლნი, რაზეც მეტყველებს შემდეგი ფაქტები. სწავლება მიმდინარეობდა აფხაზურ და ოსურენებს. როგორც აფხაზები ისე ოსები ჩართული იყვნენ აღმასულებელი საკავამდებო თუ სასამართლო ხელისუფლების განხორციელებაში. ეროვნული უმცირესობათა წარმომადგენლებს კონდაცაშავლება შეესწავალთ საკუთარი კულტურა ენა და წესები მოვლნათა ეს მოკლე შიჟუმბაძეც ხალხათ ხდის дискრიминаციის არარსებობას. სეპარატისტთათვის ერთ-ერთი ჯერთან დაсаყდენი იყო ქართლთა მიერ ოსების გენოციდის მოწproba რაც მისცემდა ეროვნული უმცირესობა სეცესიის მოთხოვნის საფუძველზე აგნიშნული არგუმენტი უარყო საქართველოსი კონფლიქტთან დაკავშირებული ფაქტების დამტკიცება და მოუგილებელმა საერთაშორისო მისიამ და მოხსენებაში განაცხადა შესაბამისი სამართლებრივი ნორმების ჭრილში ფაქტების ზედმიწევნითი გაანალიზებით მისია ადგენს რომ საქართველოს მხრიდან 2008 წლის აგვისტოში ჩადენილი გენოციდის დანაშაული არ დაგინდება არც სამართლით და არც ფაქტობრივად დაბოლოს ხშირა დადავებიເປັນ ერთმანეთ საქართველოს განთავრებულ მოვლენებს კოსოვოს პრეცედენტს. მიზანი ამ შემთხვევაში ერთადერთია: სახელმწიფოსაგან გამოყოფისა და დამოუკიდებლობის გამოცხადების საჭიროა ზემოაღნიშნული ასპექტების შედარება. უპირველეს ყოვლისა უნდა აღინიშნოს, რომ კოსოველი ალბანელები, ოსები და აფხაზები წარმოადგენენ ეროვნულ უმცირესობებს. გარდა ამისა, ალბანელები და ოსები არიან შობელი ხალხის ნაწილი. რომელ ჩახნწფო საზრებს მიღმა სახლობს. აგრეთვე ორივეშ ჩამოერთვა ავტონომიის სტატუსი კონფლიქტის შემდეგ. ძირითადად ამ მსგავსებებს მსგავსებებს უსომენხას აფხაზეთსა და ცხინვალის რეგიონში განთარებული პროცესების გასამართლებლად. რის ნათელ მაგალითად გვევლინება ა პუტინის განცხადება, რომელიც აუცილებლად მიიჩნევს ამ შემთხვევაში ამ შემთხვევების მიმართ მსგავსი პრაქტიკის მისადაგებას. აქაუნდა გამოიყოს ის მთავარი ფაქტორი, რომელიც განაპირობებს შედეგების განსხვავებას. საქართველოში сепараტის დაგმედებები არ იყვნენ კანონხები მათ მართ გარდაებული дискრიминаციული პოლიტიკით რაც აშკარა იყო კოსოვოს შემთხვევაში სწორედ ეს გახდა წალ გამყოფის ზემოაღნიშნული პრეცედენტებისამინაიდან თანამედროვე საერთაშორისო სამართალი აღიარებს მას მხოლოდ უმცირესობათა ეთნიკური იდენტობის დაცვის უკიდურეს აუცილებლობისას გამოსაყენებელ საშუალებად როგორც კონდოლიზა რაიში აღნიშნავს, კოსოვოში დაფიქსირებული ფაქტორთა უჩვეულო ერთიანობა იუგოსლავიის დაშლის კონტექსტში ეთნიკური ძმენთა და დანაშაულნის სამოქალაქო პირიების ძინააღმ და გაეროს ადმინისტრაციის გახანგრძლიებული პერიოდი აღარაა ამოჩენილი. კოსოვოს გარდაარსად. რაც აქცევს მას განსაკუთრებულ შემთხვევად. კოსოვა არ შეიძლება მივიჩნიოთ სოფლიოში არსებული არცერთი სხვა შემთხვევის მსგავსი პრეცედენტად. დაσκვნა საერთაშორისო სამართალის განთავების ხანგრძლივი გზის გავლის შემდეგ გავლენება საფარციფოთა თანასწორობებიანობაზე დამყარებულ სისტემად, რომლის ნორმებით დგინდება და ახスルდება სწორედ მтоварის სუბიექტების ქვეყნების მიერ, გარდასავალდებულო ძჩევის წესების არსებობს პრინციპები. ისინი საერთაშორისო სამართლის ფუნდამენტია და მოქმედებენ ნებისმიერ შემთხვევაში. სწორედ ეს განაპირობებს ტერიტორიულ მთლიანობას, სადაც დიდ გამორკვევის უფლებას შორის ხაობის აღმოფრის სირთულეს. ზემოწანო ჩეილი მაგალთები მაგალთები ნათელს ხდის, რომ ამ საშვალებისთვის მიმართვა ხშირა დაძლევა სასრულ შედეგს. სახელმწიფო და თავისუფლებისათვის მებრძოლი ერი აღმოჩენდებიან კონფლიქტის შუაგულში, რომელიც განໝვთი საშვალებები წინასწარ არადადგენილი სამართლებრივი სისტემით. შეიძლება ითქვას, რომ ზემოხსენებული პრინციპთა legal legalური დეფინიციებისა თუ მათ ურთიერთმიმართებასთან დაკავშირებული ერთგვაროვანი شهادتულებების ნაკლებობა ერთერთი გამომწვევი გაუგებრობაა ერი რომელსაც სურს სახელმწიფოს დაარსება, სეცესიის განხორციელების შედეგად ხოლოდ ماشინი მიაღწევს საწადელს თუ სრულად ექნება გაცნობიერებული უფლება მოვალეობანი, რომელიც ამ უკანასკნელთან გაომდინარებს. სწInvalidArgument შემთხვევაში მისიქმედებანი დაგმობილი იქნება საერთაშორისო საზოგადოების მიერ და მოიქცევა სრულ იზოლაციაში, როგორც სახელმწიფოს ტერიტორიული რჩენობის ტერიტორიული უზენაესობა და უსაფრთხოების ხელმოწევი. თვითგამურყევი უფლების მтовар დადებით მხარედ მიიჩნევენ ჩაგრული ერისთვის დამოკ დებლოვის მინჭების შესაძლებლობას, რაც ერთადერთი საშუალებაა კოლონიალიზმისაგან თავის დასაღწევად. აღნიშნული ფაქტორი არ შეიძლება არსებითად მივიჩნიოთ ღევანტელი რეალობის კათალიზინებად. გაეროს წევრ სუვერენულ სახელმწიფოებს არავთ კოლონიები და მათ მართლობას იძულებით დაქვემდებარებული ერები, ანიჭებენ მათ ტერიტორიაზე მცხოვრებ ხალხებს უფლებას განავითარონ ეთნიკური იდენტობა, ენა, კულტურა, კულტურა, ტრადიციები. ზემოთ ხსენებულის ხედველობაში მიიღება სასახას ხდის თვითგამოკვევის უზრუნველობის თავდაპირველი მნიშვნელობის ფუნქციობა და საერთაშორისო შესაძობადობა საფენებს მორიგი გამოყენვის წინაშე. შეიმუშავოს შეიმუშავოს დეფინიცია, რომელიც მოერგება თითოეულ შემთხვევას და ამავდროულად შექმნის საერთაშორისო დაღიარებულ საერთო მიდგომას პრეცედენტების მიმართ. დას მისახით ვიტყოდი რომ მიუხედავად საკითხის მნიშვნელობისა დღემდე არ არსებობს ერთიანი პოზიცია იმასთან დაკავშირებით თუ როდის შეიძლება ზემოთხსენებული უფლებების რეალიზაცია რასაც პრეცედენტებიც კი მოწმობენ თუ გავითვალისწინებთ ყოფილი საბჭოთა კავშირისა და იუგოსლავიის ტერიტორიაზე მომხდარ შემთხვევებს კიდევ უფრო ნათელი ხდება რომ ყველაფერი კონკრეტული შემთხვევის ინდივიდუალურ מחასიათებლებზეა დამოკიდებული ეს კი გვიბიძგებს რეგიოთ უკეთესი მიდგომა და პოლოდიგი რათა პრიнциპის არსი არ გამოიშიგნოს და არ დარჩეს კიდევ ერთი იურისტის ინტერპრეტაციას მიდებულ სათამაშო. გარდა ამისა, ძალიანობაში რო უფრო ფართო შევაჯამოთ საკითხი საქართველოს მაგალითზე. საქართველოს მაგალითზე საღი იყო რომ ჯერ Tsaristuli Rusetis პერიოდში მოხდა საქართველოს ოკუპაცია, შემდგომ საბჭოთა ოკუპაცია მოხდა, არანაირი საბჭოთა კავშირი არ არსებდა, ეს არ იყო კავშირი, ეს იყო ოკუპაცია. ხოლო შემდგომ ამოქმედა ასე ვთქვათ გაყინული კონფლიქტის სქემა, რომელიც ხელშეუშლიდა ჩრდილოატლანტიკურ ალიანს აგმოსაველში გაფართოებასი. შორედან ამიტომ დაედო სარჩულად თვითგამურკვევა იმ მოვლენებს რაც განთარდა საქართველოში. ამ შემთხვევაში საუბარი არის იმაზე რომ საქართველოს ტერიტორიაზე ოდესღაც ჩამოსახდნენ სხვა ეთნიკური კუთვნილების ადამიანები რომლებიც საქართველოს მიიღო, შეიფარა, შეიმეგობრა შეიში ხორცა, მათ არა უგძალა არაფერი და დააუფმო თავისი ტერიტორიები საცხოვრისად. თუმცა მაგალითად რუსეთის მაგალიძე დღევანდელი რუსეთის ფედერაციის მაგალიძე ყველა ნიშანთვისება არსებობს იმისათვის, რომ მოხდეს რუსეთის ფედერაციის გამოყოფა, ისე როგორც უნდა იყოს მაგალითად იგი ციმბირის სახელმწიფო შეიქმნას, აკეთ კიევს დაუბრუნდეს კიევის რუსეთად წოდებული ტერიტორიები იქით ბურიატებს მიეცეთ, თავი ანტიმიწები ხო, რომლებიც დაიპყროდესღაც царствума Руссетმა. ამიტომ რომ ამ ადამიანებს აქვთ თავიანტი ენა, თავიანტი კულტურა, თავიანტი პირველი პირველადი ტერიტორიები ჰქონდათ, თუმცა ისინი მაინც მეორე ხარ ის ხოვანი მოქალაქეები არიან რუსეთის ფედერაციაში. ისინი ვერიყენებენ თავისუფლად თავიანთ ენას ისინი არიყავენ მართულ თანამდებობებს, მათ არ გააჩნიათ საყოතරი მართლობი ტი ორგანოები, საყოතරი სამართლებრივი სისტემები და ასე შემდეგ. შესაბამისად მ ამამდე სანამ ზოგიერთი სახელმწიფო გადაწყვეც схვია სახელმწიფოს ტერიტორიებზე ვიღაცის თვიდგამორკვავაზე საუბარს ალბათ უნジョბესი იქნებოდა რომ საყოතර ტერიტორიაზე თვიდგამოს არყვევი ტერიტორიებისთვის მოათავსოს უפולის სამართლველი ბრივიველი და ფაქტობრივი გარემოებები რომლებიც ხეს შეუწყობს მისი ტერიტორიებიდან თვიდ გამურყვების უფლების რეალიზაციას და მხოლოდ ამის შემდეგ დაიწყოს უკვე საერთაშორისო ასპარესი. მადლობა შეხვედრამდე.